რაც ქუთაისში და არ მხოლოდ ქუთაისში აქტიური. ამჯერად უკვე პროექტებზე გავამახვილებთ ყურადღებას, რომელიც როგორც დაწყებითი კლასის მოსწავლეებზე არის გათვლილია ასევე ნებისმიერი ასაკის მსურველსა და ადამიანზე, ამიტომაც იყავით ყურადღებით, მოგვისმინეთ და ჩაერთეთ მასში. რაც შეეხება ჩემს სტუმრებს, ლანა თოთაძე, RICDOG-ის გენერალური მდივნის მოადგილე და ბელა შალამბერიძე, პროექტის ჯადოსნური წრის კოორდინატორი. დილა მშვიდობისა, მოგესალმებით. მადლობა გოგონებო, რომ როგორც ყოველთვის საინტერესო ინფორმაცია ჩვენს მაყურებელს ჩვენი ეთერის მეშვეობით ექსკლუზიურად დაცნობთ. ვისაუბრებთ ახლა პროექტებზე, რომელთა ყურადღების მიღმა დატოვება ნამდვილად არ შეიძლება, ხო, ლანა? რამდენად წარმატებულ და რამდენად აქტიურ მსმენელზე არის გათვლილი, ვთქვათ, თქვენს მიერ დაგეგმილი ეს ორი პროექტი, როგორ უნდა ჩაერთონ და ინფორმაცია სად მოიციონ? მოგესალმებით პირველ რიგში, მოგესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს, გილოცავს შობა ახალ წელს, ბედნიერს, ჯანმრთელ და მშვიდობიან წელს უსურვებთ სრულიად საქართველოს და თქვენს ტელემაყურებლებს. რაც შეეხება პროექტებს, RICDOG აქტიურად განაგრძობს სხვადასხვა პროექტების განხორციელებას. შეგიძლიათ ნებისმიერი სახის ინფორმაცია მიიღოთ ჩვენი ორგანიზაციის ოფიციალურ გვერდზე Research Intellectual Club Dialogue of Generations, რომელიც ვართ ASE, შეგვიძლიათ მოგძებნოთ ყველა სახის ინფორმაცია თუ როდის, სად იმართება, როგორ, რომელ დროს, როგორი ასაკის ადამიანებზე არის გათვლილი, სწორედ აქ შეგიძლიათ მოიჭრეთ. მე ვარ ჩვენ მოვიტანეთ ძალიან საინტერესო პროექტები. პირველი გავამახვილებ ყურადღებას, ეს არის ჯადოსნური წრე, რომლის კოორდინატორი იყო და არის ბელა შალამბერიძე. უკვე ჯადოსნური წრე დავასრულეთ, თუმცა დავასრულეთ ესე ვთქვათ ბრჭყალებში, იმიტომ რომ ის გაგრძელებას ისევ პოვებს სხვა დროს და სხვა ადგილას. ამის შესახებ რამდენიმე სიტყვას გეტყვით, ესე ვთქვათ, ბელა და შემდგომში გავაგრძელებთ საინტერესო პროექტებზე საუბარს. მოგესალმებით, მოგესალმებით მაყურებელს და გულოცავ ახალ წელს და გულისხმობ, რომ წარმატებული წელი ყოფილიყოს მათთვის. რაც შეეხება პროექტ ჯადოსნური წრე, დამთავრდა და ვფიქრობ წარმატებით დამთავრდა, იმიტომ რომ არის სურვილი მოსწავლეების მხრიდან და მშობლების მხრიდან, რომ გაგრძელდეს და ეს გაგრძელდება უკვე სკოლებში, თვითონ ბავშვები გააგრძელებენ და მასწავლებლებთან ერთად ჩვენი დახმარებით დაგეგმავენ ხოლმე სკოლის აქტუალურ პრობლემაზე და ჩაატარებთ შემდეგ კლასელებთან, პარალელკლასელებთან და ასე შემდეგ. RICDOG და ჩვენ თავის მხრივ ყველანაირად გროჩი დავუდგებით, მრჩევის მხრივ, თუ ნაცვლების მხრივ, ადგილის მხრივ და ასე შემდეგ. და რაც შეეხება ახალ პროექტებს, ახალი პროექტები დავიწყეთ ახლა ინგლისურის კლუბი და რუსულის კლუბის ჩამოყალიბება გვინდა, რომელიც გათვლილი არის ნებისმიერ მსურველზე და ძირითადი ყურადღება მიექცევა კომუნიკაციურ ინგლისურს, სამკომუნიკაციო უნარების განვითარებას და განსხვავებული რაც გვაქვს, ანუ არა მარტო მომენტოლების დახვეწას ვფიქრობ, არამედ ლექსიკური მარაგი ძალიან მნიშვნელოვანია და ამ მხრივ საინტერესო აქტივობები გვაქვს დაგეგმილი, რამოდენიმე უნარს განვავითარებთ, რომელიც არის მოსმენა, მეტყველება, და ასე შემდეგ და ბევრი აქტივობა არის და ამ პროექტებს ვახორციელებთ პორტუგალიელი მოხალისეებთან ერთად და იმის გარდა რომ ანუ იქნება ვიდეოების მოსმენა, დისკუსიები, თამაშები, ასევე native speaker-ებთან იქნება საუბარი, პრაქტიკა და ვფიქრობ რომ ეს მნიშვნელოვანია და თუ ვინმეს აქვს სურვილი რომ გაიღმაოს ინგლისურის ცოდნა და გაიუმჯობესოს მეტყველების უნარები, შეუძლია გვესტუმროს ჩვენ გვერდზე ინფორმაცია დებს უკვე როდის იქნება, კვირაში ორჯერ იქნება და გაგრძელდება საკუთრება. და მეცადინობა რამდენსაც არის? საათი ნახევარი 2 საათი დამოკიდებული არის თემაზე. გასაგებია. და რამდენადაც მე ვხვდები, მხოლოდ სურვილი არის ამისათვის საჭირო და არა ვთქვათ გარკვეულწილად შეზღუდვები არ არის, ხო? ასაკთან დაკავშირებით, ან პროფესიის წარმომადგენლობასთან დაკავშირებით. მთავარია სურვილი და მონდომება. რაც მთავარია, ხოლმე. ესე იგი, მინდა გითხრათ, რომ ძალიან პოპულარული არის ეს კლუბები, იქიდან გამომდინარე, რომ თავად თემატიკა არის ძალიან აქტუალური და საინტერესო. როგორც ბელა მახშეს არ არის ჩვენ, ანუ რატომ უნდა მოვიდეს ადამიანი ჩვენთან, იმიტომ რომ ვიცით, რომ ქუთაისში და მთელ საქართველოში ძალიან ბევრი ადამიანი და სხვა ნებისმიერ ადგილას შეგიძლიათ მიხვიდეთ და შეისწავლოთ, იმიტომ რომ ეს არ არის სტანდარტული ინგლისური ენის გაკვეთილები, აქ ჩვენ შეგვიძლია სხვა არაფორმალური გზით მივახციოთ იმ შედეგს, რის შედეგადაც გვინდა რომ გავიდეთ. სწორედ ამიტომ ჩვენს ოფიციალურ გვერდზე შეგიძლიათ ნახოთ ინფორმაცია, შემობრძანეთ 27 იანვრამდე არის განცხადების მიღების ბოლო
მოყვა და 30 იანვრიდან უკვე ჩაიშვება პროექტი და პროექტში მონაწილეობა როგორც გითხარით არის ასაკის შეზღუდვის მიუხედავად ნებისმიერ ყველა ადამიანს ესე თქვი მოვიდეს და ჩაერთოს ჩვენს პროექტში. რაც შეეხება ძალიან ვიდეოზე ვნახულობ, რომ ძალიან საინტერესო პროექტს ასევე ვიწყებთ ორგანიზაციაში, რომელიც გათვლილი არის დაწყებითი კლასის მოსწავლეებზე. ეს არის არტის ფანი, რომელიც ძალიან პოპულარობით სარგებლობს ქუთაისში. ეს პროექტი ჩვენ ჯერ კიდევ 6 წლის წინ დავიწყეთ და მის შემდეგ ესე ვთქვათ, ყოველ სეზონზე რამდენჯერმე ვიშვებთ ხოლმე. ჩვენს ესე ვთქვათ, აქტიურად ვართ ამ პროგრამაში ჩართულები. ამ პროგრამის მიზანი არის ხელნაკეთი ნივთების გაკეთებასთან ერთად ინგლისური დონის ამაღლება. როგორც ველამ აღნიშნა, ამ პროექტში ჩართული იქნება 2 პორტუგალიელი მოხალისე, ქართველ მოხალისეებთან და ორგანიზაციის წევრებთან ერთად. ეს პროექტი გათვლილი არის, როგორც გითხარით, დაწყებითი კლასის მოსწავლეებზე, დაახლოებით 12 წლამდე ასაკის ბავშვებისთვის და აქაც ძალიან საინტერესო, ესე ვთქვათ, საათნახევარი ელოდება ადამიანს, ვინც იქნება ჩვენთან ერთად ჩართული. პროექტი იწყება 30 იანვრიდან, 18 იანვარს უკვე წყდება სააპლიკაციო ფორმების მიღება. ნებისმიერ ადამიანს, ვისაც სურს, შეუძლიათ, რომ ჩვენ ორგანიზაციის მაილზე გამგვიგზავნოს ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რამდენი წლის არის მისი შვილი და რომ პროექტში უნდა ჩართვა. RICDOG @live.com ეს არის ჩვენი მაილის მისამართი. ნებისმიერ დროს შეგიძლიათ გამგვიგზავნოთ თქვენი შვილების შესახებ ინფორმაცია და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო პროექტია იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის შაბათ-კვირას დავამთხვეთ სპეციალურად, იმიტომ რომ ძალიან გვიჭირს მშობლებს შვილებთან ერთად ურთიერთობა, იქიდან გამომდინარე, რომ ადამიანებს არ აქვთ ძალიან მიყვარს ეს პროექტი მაგის გამო. იმიტომ რომ არ აქვთ საშუალება, რომ დრო ერთად გაატარონ, ეს არტის ფანი სწორედ ამის შესაძლებლობას აძლევს ადამიანებს, რომ გაატარონ დრო ერთად, მშობლებიც აქტიურად არიან ამ პროექტში ჩართულები და ისინი თავიანთი ბავშვებთან ერთად აკეთებენ სხვადასხვა ხელნაკეთ ნივთებს, გოგშემდგომში გამოფენები, სხვადასხვა აქტივობები, ასევე გარდა იმისა, რომ ეს ადამიანები ისწავლიან ხელნაკეთი ნივთების გაკეთებას, გარდა იმისა, რომ მათი ინგლისური ენის დონე გაუმჯობესდება და ამაღლდება, გარდა ამისა ისინი სწავლობენ მსჯელობის უნარს, სწავლობენ სხვადასხვა, ესე ვთქვათ, უნარებს გამოიმუშავებენ, ესეთი როგორც კომუნიკაბელურობა, ძალიან ბევრი ბავშვი არის ძალიან მორცხვი, როცა ჩვენთან მოდის და ის სხვადასხვა უნარს გამოიმჯობესებს. არის მთელი რიგი მიზეზების გამო შეგიძლიათ თქვენი ბავშვი ესე ვთქვათ საინტერესოდ გაატარებინოთ შაბათ-კვირა ჩვენთან ერთად საათნახევრის განმავლობაში და მე დარწმუნებული ვარ, რომ ისინი თუ ერთხელ ჩაერთვებიან არტის ფანში და ამის მაგალითი გვაქვს. შემდგომში უკვე როგორც გითხარით, ტრადიციულად ძალიან ძნელია ქუთაისში და ზოგადად ადამიანებს შესთავაზო ერთი და იგივე ბრენდი 6 წლის განმავლობაში და ის აქტიური იყოს და აქტუალური იყოს ყველა სეზონზე. თუმცა ჩვენ არ ვიმეორებთ ჩვენ ის რომ არის რაღაც პროექტები მიუხედავად იმისა, რომ თქვენ არ იმეორებთ და ცდილობთ რაღაც ახალი და ახალი თქვათ შეთავაზოთ, სამწუხაროდ აი ამ საუკუნის პრობლემა არის დღეს მშობლებისა და შვილების ურთიერთობა აი ასეთი ფორმით ერთობლივი შემოქმედებითი და განათლებასთან დაკავშირებული და ნამდვილად ამართლებს ეს პროექტი და ვერც რომ გაიმეორებს. ნამდვილად და ძალიან ესე ვთქვათ, ადამიანი როცა ერთხელ მოდის მაინც ჩვენთან პროექტში, ის აუცილებლად ესე ვთქვათ, გვაქვს იმ შედეგები, რომ ადამიანები რამდენიმე წელიწადია ამ პროექტში ერთად არიან. პროექტში ჩვენ არასოდეს არ ვიმეორებთ ერთი და იგივე თემატიკას, იქიდან გამომდინარე, ჩვენ უკვე ტრადიციულად ერთი წელიწადია, რაც ჩვენთან არიან პორტუგალიელი მოხალისეები. და 2 თვის განმავლობაში 2 ადამიანი ჩამოდის პორტუგალიაში, შესაბამისად ისინი აქტიურად არიან ჩართულები და სხვადასხვა პროექტს თავაზობენ ბავშვებს ისინი ჩვენთან ერთად, რა თქმა უნდა, და ესე ვთქვათ, ყველა ჯერზე არის ძალიან საინტერესო დატვირთული და ძალიან მრავალფეროვანი, რაც მთავარი არის, ასე რომ თუ ვინმეს უნდა რომ ძალიან საინტერესოდ გაატაროს თავის შაბათ-კვირა, რამოდენიმე საათი თავის შვილთან ერთად, შეუძლია რომ ალტერნატიული გზა გამონახოს, მოიყვანოს ჩვენთან, გაერთონ, თან აიმაღლონ ინგლისური ენის ცოდნა და მიიღონ ესე ვთქვათ სიამოვნება. შვილებთან ერთად ისწავლონ ინგლისური. რა თქმა უნდა. ძალიან კარგია, ბელა, რამდენად იმატა ვთქვათ მსურველებისმა, რომლებიც აი ამ პროექტების მეშვეობით თავიანთ განათლებას კიდევ უფრო სრულყოფენ, რამდენად ხდება უკვე ადამიანი, რომ გადამზადების აი ეს ფორმა ძალიან დიდ და კარგ შედეგს იძლევა იმ განათლებასთან ერთად, რომელიც ადამიანს უკვე სრულად აქვს მიღებული უნივერსიტეტში.
რა თქმა უნდა დაინტერესება მიმატა და მან მოსწავლეების კონტაქტები ახლა მსგავსი თუ განმეორდება ისე მომავალში აუცილებლად იქნება რა თქმა უნდა სხვა ფორმით, უფრო სხვა მასშტაბებით, მაგრამ ამ ეტაპობრივად შევიდეთ რომ ჩაერთონ მოხალისეობრივად ამ ეტაპზე, ანუ ნახონ რას აკეთებენ ამ წინა მონაწილეები და შემდეგ უფრო მომზადებულები და უფრო იცოდინებათ ან რას უნდა ელოდნენ, როგორ უნდა ემუშაონ საკუთარ თავზე და როგორ უნდა განვითარდნენ და რა შედეგებს იძლევა ზოგადად და კიდევ უფრო დარწმუნებული რომ აუცილებელი არის მსგავსი პროექტები. კი, ნამდვილად. საერთოდ 2017 წელი დატვირთული იყო პროექტების სიმრავლით, ხო? და მონაწილეთა რაოდენობითაც ლოგიკურია. ქვეყნები, რომლებიც ეხმარებიან საქართველოს აი ამ პროექტების განხორციელებაში, მე მგონი უფრო მეტად, ასე რომ ვთქვათ, ჩართული არის მსოფლიო ერთმანეთის განვითარებაში, ხო? სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოდიან მოხალისეები ძალიან ისე დიდი სიამოვნებით და რჩებიან თვეების განმავლობაში, განათლების ძალიან კარგ საშუალებას იძლევა მათი გამოცდილების გაზიარებაც. რა თქმა უნდა, ჩვენი ორგანიზაცია ყოველთვის ცდილობს, რომ ესე ვთქვათ, ჩამოვიყვანოთ ადამიანები შესაბამისი განათლებით და ისინი თავიანთ გამოცდილებას გვიზიარებენ, როგორც ითხარით, ჩვენ პორტუგალიელი მოხალისეები უკვე 10 თვის განმავლობაში არიან ჩვენთან. ყოველ 2 თვეში ჩამოდიან 2 ახალი პორტუგალიელი მოხალისეები და ისინი თავიანთ გამოცდილებას ბუნებრივია გვიზიარებენ ჩვენ. სხვა პროექტებს მათი დახმარებით ჩვენ ვადგენთ, მუშაობთ და ვაწვდით ჩვენ საზოგადოებას და ისინი აქტიურად არიან ჩართული. ჩვენ ასე ველოდებით ძალიან საინტერესო და კარგი ინფორმაციას ვიტყვი აქვე რომ ჩვენ ველოდებით ერთ შვედ მოხალისეს მარტის დასაწყისში, რომელიც შემოგვიერთება და გეგმავთ არაერთ ძალიან საინტერესო პროექტს ასე რომ მე მინდა ვუთხრა რომ ჩვენ RICDOG-ის გულშემატკივრებს ზოგადად აქტიურ ქუთაისში აქტიურ ადამიანებს ვისაც უნდა რომ სხვადასხვა პროექტებით იყოს ესე ვთქვათ გამდიდრებული და ისინი აქტიურად იყვნენ ჩართულები სხვადასხვა პროექტში, შემოგვიერთდნენ ჩვენთან ერთად. ჩვენ ყველასთვის ავართ ღია და ყველა შეგვიძლია თუ იმეს რაიმე აქვს ინფორმაცია თუ იმეს რაიმე უნდა რომ გააკეთოს ჩვენთან ერთად, ჩვენ ამისთვისაც მზად ვართ, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ჩვენთან მოვიდეს, თავისი იდეა დააფიქსიროს და ამ იდეის შესახებ შემდგომ ჩვენ შეგვიძლია ერთობლივად ვიმუშაოთ. შესაბამისად, ესე ვთქვათ, RICDOG-ი კიდევ და კიდევ დრო და დრო ახალ და საინტერესო პროექტებზე შემოგიერთდება და ახალ პროექტების შესახებ გაგაცნობთ ინფორმაციას. მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი ტელემაყურებელი ვინც გვიყურებს, ისინი აქტიურად იქნებიან ჩართული ჩვენს პროექტებში და მნიშვნელოვანი არის არაფორმალური განათლება, რადგან ადამიანები ზოგჯერ იმაზე მეც სწავლობენ, ვიდრე სტანდარტული გაკვეთილები და მე ვფიქრობ, რომ ძალიან ესე ვთქვათ იმედი მაქვს, რომ ისინი შემოგვიერთდნენ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო პროექტები ელოდებათ ჩვენთან ერთად. და ისევ ასეთი არაფორმალური განათლების მეშვეობით განათლების მიღება შეიძლება ნებისმიერ ასაკში, სწორედ ამის დამადასტურებელია, ხო? ყველაზე მთავარი ალბათ კიდევ ის არის, რომ არ გაგიშვათ ეთერი და ისე არ გკითხოთ. თუ შეხვდეთ შორის ჩვენ ვაჩვენეთ თქვენი 31 დეკემბრის საინტერესო საქველმოქმედო ღონისძიება, რომელმაც რამოდენიმე ოჯახს აჩუქა ბედნიერი ახალი წელი. ჩვენ ვაჩვენეთ როგორ იყო თვითონ საქველმოქმედო ღონისძიება, მანამდე დავაანონსეთ, მოკლედ მოვუწოდეთ აქტიურებისგან მაყურებელს და ძალიან ბევრი ჩაერთო, რამდენადაც მე ვიცი და ინფორმაცია მაინტერესებს. ახლა როგორ ჩაიარა, რამდენი ოჯახი გაახარეთ და რამდენად შეძელით ამ ადამიანებთან მისვლა ზუსტად ისე იმ შედეგით, როგორც თქვენ გქონდათ ჩაბმული. ჩვენი ორგანიზაცია უკვე წლებია, მე 6 წელიწადია, რაც ის მაინც არსებობს. ჩვენ დავიწყეთ და ვახორციელებთ და ვცდილობთ, რომ ყოველ წელიწად ჩვენი მასშტაბები გაიზარდოს და ადამიანთა რაოდენობა გავახაროთ. შარშანთან და შარშანი ჩვენ ვიყავით ბაოჯახში მისული წელს, ეს რიცხვი რა თქმა უნდა გაიზარდა. სხვადასხვა აქტიობები მთელი ჩვენ ზოგადად ვემზადებით ამ პროექტებს მთელი წლის განმავლობაში აქტიურად კი ბოლო 2 თვის განმავლობაში დავიწყეთ მზადება. სხვადასხვა აქტიობებით იყო გამდიდრებული ჩვენი ღონისძიება, რომელიც დაგვირგვინდა 29 იანვარს და თქვენ იყავით ჩვენთან მოსული და თქვენ თავად იყავით ამის მოწმე, ესე ვთქვათ. 31 დეკემბერს ჩვენ 10 ოჯახი გავახარეთ, 10 ოჯახში ვიყავით მისულები. მინდა გითხრათ, რომ ადამიანი როდესაც ერთხელ ჩაერთვება ამ სიკეთეში, ესე ვთქვათ, მართალიც ამბობენ, რომ სიკეთე გადამდები არის, იმიტომ რომ შეუძლებელია ისე ადამიანები დაინახოთ ამით გახარებული სახეებით და შემდგომში არ მოგცეს მოტივი, რომ მომავალ წელს კიდევ და კიდევ ესე ვთქვათ აქტიურად იყოს ჩართული. შესაბამისად, ჩვენ ტრადიციულად ვაგრძელებთ აი ამ ღონისძიების გაკეთებას. ეს არ არის ერთჯერადი ესე ვთქვათ აქცია, ჩვენ ყოველთვის ვართ სიმოწოდების სიმაღლეზე, თუ ჩვენ გვყავს ისეთი ოჯახები, ვისაც ძალიან უჭირს და არ ველოდებით 31 იანვარს, რომ ეს
ესე ვთქვათ, გავახაროთ, მივიდეთ, გვაქვს ამის გამოცდილებას, რომ შეგვიძლია ნებისმიერ დროს მივიდეთ, დავეხმაროთ მათ და თუ რამე შეგვიძლია. ყველაზე მნიშვნელოვანი არის იმაში, რომ ძალიან ბევრი ბავშვი წელს 30-ზე მეტია ბავშვი ჩვენ გავახარეთ და ისინი ესე ვთქვათ ძალიან ბედნიერები არიან. მე ამაყი ვარ, რომ RICDOG-ი ესეთ საქველმოქმედო ღონისძიებებს აკეთებს, ზოგადად ესე აქტიურად არის ჩართული და მე იმედი მაქვს, რომ ამ მოღვაწეს კიდევ გავაორმაგეთ აი ამ გამიხარდა ის, რომ აი ამ წლების განმავლობაში თქვენ ფარხმალი არ დაყარეთ, მეტად და მეტი ადამიანი შემოიკრიბეთ ირგვლივ და ყველაზე მთავარი ის არის, რომ ჩართულობა იყო განსაკუთრებით მაღალი და ყველაზე მეტად ალბათ სიკეთის კეთება საახალწლო განწყობას უხდება. სწორედ ამიტომაც ამ დღეებში და მხოლოდ ამ დღეებში ასეთი საქველმოქმედო ღონისძიებები უფრო და უფრო მეტად უნდა იყოს აქტიური. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ გვესტუმრეთ. წარმატებებს გისურვებთ და გისურვებთ 2018 წელით ისეთივე საინტერესო იყოს ამ პროექტების მეშვეობით, როგორც 2017 და დარწმუნებული ვარ, რომ არაერთი ჩვენი მაყურებელი გამოიყენებს იმ საშუალებას, რასაც ჩვენ ვაძლევთ, გაზრდით ინფორმაციას, სად როგორ მიიღოთ თქვენ არაფორმალური განათლება, როგორ ჩაერთოთ პროექტებში, რამდენად საინტერესო არის ამ პროექტებში ვთქვათ, ოჯახებმა ერთობლივად მიიღონ მონაწილეობა, ან ცალსაკე და ამ ყველაფრისათვის დაგჭირდებათ მხოლოდ და მხოლოდ მონდომება. მოკლედ წარმატებები თქვენ, ეხლა რაც შეეხება ჩვენს გადაცემას, ის კვლავ გაგრძელდება და შევეცდებით სარეკლამო ჭრის შემდეგ კვლავ საინტერესო თემებით დაგიბრუნდეთ, ასე რომ გვეყოთ.